მოგესალმებით, მოგესალმებით ყველას ჩემ უზრუნველყოფასებო. მე მინდა მივესალმო ჩვენს პირველში ჩვენს უზრუნველყოფას მოსახლეობას, ჩვენს ხალხს. ჩვენს შვილებს, ახალგაზრდებს, პარლამენტის წევრებს, თავრობის წევრებს. მინდა მივესალმო ქუთაისის მერს, გუბერნატორს და განსაკუთრებით სითბოთი, სიყვარულით მინდა მოგესალმო თქვენ, ჩემ უზრუნველყოფასებო. Ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ მრავალი წელია ელოდით ფინების გადმოცემას. ჩვენ ყველამ ერთად ძალიან ბევრი განსაცდელი გამოვიარეთ წლების განმავლობაში, მას შემდეგ რაც დროებით დავკარგეთ ჩვენი ძირძველი ისტორიული ტერიტორიები. მე კარგად ვიცი, თუ რაოდენ დიდია ის ტკივილი, რომელიც ჩვენ ამ ომმა მოგვაყენა. Ჩვენ ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე დავკარგეთ ამ ომში, ომებში. Და რა თავარია? დღეს ჩვენი ქვეყნის 20% არის დროებით ოკუპირებული. მე ხაზი მინდა გავუსვა. ეს არის დროებითი ოკუპაცია. მე მჯერა, რომ ღმერთის დახმარებით უფლის შეცევნით ჩვენ ჩვენი სწორი პოლიტიკით, შედეგზე გათვლილი, ორიენტირებული სწორი პოლიტიკით ჩვენ მივახცეთ ჩვენი ქვეყნის გამთლიანებას. ეს არის ჩვენი საერთო მიზანი, საერთო დიდი ოცნება და საერთო ეროვნული მიზანი ეს უნდა იყოს. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსები, რომელთა პასუხისმგებლობაც არის ყველასი, მნიშვნელობა არ აქვს ოპოზიციაში არის ადამიანი თუ პოზიციაში თუ ხელისუფლებაში, ყველა სამოცანა უნდა იყოს სწორედ გაერთიანება. ნებისმიერ ადამიანს ვკითხოთ ახლა აქ, რა არის თქვენი მთავარი საზრუნავი, საფიქრალი? ხომ არის თქვენი დაბრუნება თქვენს სახლებში, აფხაზეთში, სამაჩაბლოში? მე მჯერა ეს დღე აუცილებლად დადგება, იმიტომ რომ ჩვენი მშვიდობიანი პოლიტიკა გვაახლოვებს ამ დიდ მიზანთან ყოველ დღე. მე ამის ღრმად მწამს, ამის მჯერა, ამას ალტერნატივა არ აქვს. ჩვენ არაერთი ომი გამოვიარეთ 90-იანებში, შემდეგ კიდევ უფრო დიდი უბედურება სამოქალაქო ომი ჰქონდა და შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს უბედურება, რაც ჩვენ გამოვიარეთ 8 წლის ომი, დამატებით 20,000-ზე მეტი დევნილი, იძულებით გადაადგილებულ პირი მივიღეთ კიდევ ქვეყნის შიგნით, დავკარგეთ 100-ზე მეტი სოფელი, კოდორის ხეობა ჩააბარა წინა ხელისუფლებამ და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ეს არის ტკივილი, მაგრამ ეს არის მეორე მხრივ უნდა აღნიშნო, ეს განსაცდელი აძლიერებს ჩვენს ხალხს. ამ ყველაფერზე სწორი ანალიზი უნდა გავაკეთოთ ჩვენ ქართველებმა, ყველამ, ჩვენი ქვეყნის ამ მიწაზე მცხოვრმა ყველა ადამიანმა. დღეს საზეიმოდ გადავცემ ჩვენს დევნილებს, დროებით დევნილებს, მე ასე ვითხოდი, რომ ჯერა რომ თქვენ დაბრუნდებით აფხაზეთში, ჩვენ დაბრუნდებით აფხაზეთში. 480 დევნილი ოჯახი მიიღებს ბინებს. აქ დასრულდა 16 სართულიანი კორპუსის მშენებლობა. დღეს 480 ოჯახი მიიღებს და 320 ბინა დასრულდება ძალიან მალე. ხედავთ, რომ აქვე მიმდინარეობს ბოლოში მშენებლობა. და ჯამში 800 ოჯახი მიიღებს ბინებს აი ამ უბანში. ამას გარდა მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ მასშტაბური სამუშაოები დავიწყეთ. მოგესალმებით, რომ თბილისშიც, რუსთავში, ქუთაისში, მე ახლა რამდენიმე ხანში ვაპირებ, რომ მოვინახულო ახალი ლოკაცია, სადაც ჩვენ დავიწყეთ უკვე მშენებლობა. ეს არის 720 დამატებით 720 ბინის მშენებლობის პროექტი. ჯამში 3-12 სართულიანი კორპუსი აშენდება და 2025 წლის ბოლოს მაქსიმუმ დასრულდება. ეს არის 70 მილიონზე მეტი ღირებულების პროექტი. იქაც 720 ოჯახს გადავცემთ ბინებს. ჯამში ბოლო 10 წელიწადში ჩვენ 31,000 ოჯახს გადავეცით ბინები, დაუკანონეთ და ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო ბინები და საცხოვრებელი სახლები. ჩვენ ასევე დავიწყეთ სოფლად სახლების გადაცემის პროგრამას, რომელიც ასევე წარმატებული აღმოჩნდა. მომდენო 2-3 წელიწადში დამატებით 13,000 ოჯახი მიიღებს ბინებს. აქედან 7,000 იქნება ბინა და 6,000 იქნება სოფლად სახლის პროგრამის პარკებში გადასაცემი სახლები.
შედარებით მინდა შეგახსენოთ ჩემო ზურპასებო. Მე არ მინდა ჩვენ ვირმეს არ ვედრებით, მაგრამ სხვები გვედრებიან. Და შედარებისთვის რომ გავიხსენოთ 2012 წელს ბიუჯეტი, რომელიც გათვალისწინებული იყო ჩვენი ძვირფასდევნილებისთვის იყო შეადგენდა 25 მილიონ ლარს. 25 მილიონ ლარს. Წელს დევნილების მიმართულებით გამოყოფილი ბიუჯეტი შეადგენს 233 მილიონ ლარს. თითქმის 10 ჯერ არის გაზრდილი. Ეს ფული რა თქმა უნდა ხმარდება სახლების მშენებლობას, ბინების მშენებლობას და ასე შემდეგ. Ამით რა თქმა უნდა ჩვენ გამოხადოთ ჩვენს დამოუკიდებლობას თქვენს მიმართ. Ეს არის ჩვენი ვალდებულება, ჩვენი პასუხისგებლობა. Რო ხელისუფლებამ ღირსეული პირობები შეუქმნას დროებით დევნილობაში მყოფ ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს მოქალაქეებს. Მაგრამ აქ მინდა აღვნიშნო, რომელიც მე ძალიან ღრმად წამს და მჯერა, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტის გაკეთება შეგვიძლია. Და მე ვისურვებდი, რომ ასეთი და უკეთესი და უფრო ძალიან ბევრი ბინების მშენებლობა დავიწყოთ მალე აფხაზეთში. ეს უნდა იყოს ჩვენი საერთო ამოცანა. თქვენთვისაც, აფხაზებისთვისაც და ოსებისთვისაც. Ai, ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი ამოცანა, მეგობრებო. Მშვიდობით, სტაბილურობით და გონივრული პოლიტიკით. Ამას მჯერა მივახცევთ და ჩვენი ქვეყანა გაერთიანდება. ამ იდეის გარშემო უნდა გავერთიანდეთ ყველანი. Მე მინდა ყველას გისურვოთ ჯანმრთელობა პირველ რიგში, გისურვოთ კეთილდღეობა თქვენ და თქვენ შვილებს, ყველას თქვენს ოჯახებს და გისურვოთ მალე დაბრუნება თქვენს მშობლიურ მხარეში, აფხაზეთში და სამაჩაბლოში. Ერთი იყოს თქვენი პარველი. Მადლობა. Მადლობა. Ალო. Სიტყვა ეძლევა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრ ბატონ ზურაბ ბაზარაშვილს. მოგესალმებით ბატონო პრემიერო, მივესალმები მოწვეულ სტუმრებს, მივესალმები ჩვენს დევნილ მოსახლეობას. მოხარული ვარ, რომ დღეს გვაქვს შესაძლებლობა იძულებით გადაადგილებულ პირებს ახალი გარემონტებული ბინები გადავცეთ საკუთრებაში და დღეიდან 480 დევნილი ოჯახი ახალ ღირსეულ პირობებში გააგრძელებს ცხოვრებას. უნდა აღინიშნოს, რომ მიმდინარე კომპლექსში დასრულების ეტაპზეა კიდევ ორი კორპუსი, ჯამში 620 ბინა და უახლოეს მომავალში ამ 620 ბინასაც გადავცემთ ჩვენს დევნილ მოსახლეობას. საერთო ჯამში ამ საცხოვრებელ კომპლექსში 800 დევნილი ოჯახი იცხოვრებს და მინდა აქვე მადლობა გადაუხადო ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბატონ მინისტრს ჩატარებული სამუშაოებისთვის. 2022 წელს დევნილების საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების მიზნით მასშტაბური სამუშაოები განხორციელდა, რისთვისაც ბიუჯეტიდან 100 მილიონ ლარზე მეტი დავხარჯეთ. გასული წლის განმავლობაში 3500-ზე მეტ დევნილ ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი ფართი. Და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ 30 წლის განმავლობაში წლების მიხედვით გადაცემული ბინების რაოდენობით ეს რეკორდული რიცხვი იყო. ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ მუშაობას და მოგახსენებთ, რომ წელს უკვე 1500-ზე მეტმა დევნილმა ოჯახმა მიიღო საცხოვრებელი ფართი. Ეს რიცხვი კი წლის ბოლომდე კიდევ მნიშვნელოვნად გაიზრდება. 2023 წელს ამ მიმართულებით, როგორც ბატონმა პრემიერმა აღნიშნა, 230 მილიონ ლარზე მეტია ბიუჯეტიდან გამოყოფილი. ჩვენ ძალისხმევას არ ვიშურებთ, რათა თითოეულ დევნილ ოჯახს შეუქმნათ უსაფრთხო და ღირსეული საცხოვრებელი პირობები. მათი უფლებების დაცვა, სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესება ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. Სწორედ ამ მიზნით და არსებული გამოწვევების საპასუხოდ პრემიერ-მინისტრის ინიციატივით საქართველოში უკვე 5 ქალაქში მიმდინარეობს სამუშაოები, მასშტაბური სამუშაოები და თბილისში, ქუთაისში, რუსთავში, ზუგდიდსა და ბორჯომში საცხოვრებელი კომპლექსები შენდება. აღსანიშნავია, რომ პროექტის ფარგლებში 2025 წლის ბოლომდე 7000-ზე მეტ ოჯახს ბინებს გადავცემთ, ხოლო 6000 ოჯახი სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში დაკმაყოფილდება. ჯამში 13000 ოჯახი საცხოვრებელი ფართით იქნება უზრუნველყოფილი. აღნიშნული პროექტისათვის საერთო ჯამში 900 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი, რაც დამეთანხმებით, რომ მართლა უპრეცედენტოდ მასშტაბურია. ვულოცავ ჩვენს დევნილ ოჯახებს, ახალ მოსახლეობას, უსურვებ მათ ბედნიერ ცხოვრებას და საკუთარ სახლებში მალე დაბრუნებას. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო მინისტრო. ახლა კი ვთხოვ პრემიერ-მინისტრს კვლავ აბრძანდეს სცენაზე და სიმბოლურად ახალი ბინის გასაღები ჭაავების მრავალშვილიან დევნილ ოჯახს გადასცეს.
Bine, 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 bine,